ეს 21 წლის მათეა და მისი ჯოჯოხეთი დაბადების წამიდანვე დაიწყო. სამშობიარო ტრავმა საბედის წერო აღმოჩნდა. მიღებული დაზიანებების შედეგად მათეს თავის ტვინი დაუზიანდა. შეხედეთ მათეს ხერებს, თითებსაც კი ვერ შლის, წყალი რომ დალიოს ჭიქის დაჭერაც კი არ შეუძლია. ფეხებიც დეფორმირებულია და მგრძნობელობა არ აქვს. გმირი დედა უკვე 21 წელია სრულიად პარალიზებულ შვილს უვლის. რომ არა მუხთალი ცხოვრება, მათი ახლა ოჯახის შექმნაზე უნდა ფიქრობდეს, ან ვინ იცის, იქნებოდა უკვე შვილის ყოლოდა. ამ ბედნიერების ნაცვლად კი მათი ახლა პამპერსებზეა. ბედის ირონია კი ისაა, რომ საბრალობის ინვალიდის ეტლიც კი არ აქვს ნორმალური. მათეს ყოველი დილა ამ დაჟანგებულ ეტლში თენდება და ღამდება, რომელსაც თავის მისაყუდებელიც კი არ აქვს. ხომ წარმოგიდგენიათ, როგორ იტანჯება? მათეს სასწრაფოდ ესაჭიროება რეაბილიტაცია. პირველ რიგში კი ეტლია საჭირო. ღვთისნიერო ადამიანებო, მათეს საუბარი არ შეუძლია და ამიტომ სიტყვიერად ვერ გთხოვთ დახმარებას, მაგრამ ბიჭი თვალებით ითხოვს შველას. ფონდში დარწმუნებულები ვართ, რომ გულგრილი არ დარჩებით მისი ტანჯვის მიმართ. ისიც ხომ უფლის შვილია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.